როგორ გამოიმუშაოთ თანხა თქვენ დადებულ კონტენტიდან Facebook-ზე? წინა ვიდეოში გაჩვენეთ, რომ მე გამოვიმუშავე 2 თვეში თითქმის 2000 დოლარი და მინდა გაჩვენოთ და გასწავლოთ თქვენ, რა პირობები უნდა შეასრულოთ Facebook-ზე, რომ თქვენს ჩაგერთოს მონეტიზაცია. ამისთვის უნდა შეიძინოთ ჩემი 100 ლარიანი კურსი და ყველაფერს გაიგებთ, როგორ უნდა გამოიმუშაოთ თანხა Facebook-იდან. კარგით ხუმრობთ, უბრალოდ უნდა ბოლომდე უყუროთ ეს ვიდეო და ყველაფერს გაიგებთ. პირველ რიგში თქვენ უნდა გადაიყვანოთ თქვენი პირადი პროფილი პროფესიონალურ გვერდზე, ან უბრალოდ გვერდი, სადაც იდება კონტენტი. მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ უნდა იყოთ 18+ ასაკის. თქვენი კონტენტი, და ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი პუნქტი, უნდა იყოს ორიგინალური, არანაირი დაკოპირება, არანაირი სხვისი კონტენტის მოპარვა. და მეოთხე, არანაირი დარღვევები. ანუ თქვენ გვერდზე არ უნდა იყოს არანაირი კლიკბეიტები, არანაირი ცრუ ინფორმაცია. იმისთვის, რომ ჩაგერთოს კონტენტის მონეტიზაცია, არ არსებობს რაღაცა წესები, რამდენი გამომწერი უნდა გყავდეს, ან რამდენი ნახვიანი ვიდეოები უნდა დადო. მაგალითად, გიორგის აქვს სულ რაღაც 270 გამომწერი და უკვე მონეტიზაცია ჩაერთო, მაგრამ მაინც არაფერს არ დებს. გამოიწერეთ ჩემი არხი, არ დაკავეთ ამ ვიდეოს დალაიქება და რა თქმა უნდა, შეიძინეთ ჩემი კურსები.